მაგაც დაგიბრუნდით ცირფასოთ. არა მაყურებლობა, როგორც აღნიშნე, გადაცემის სტუმარი გახავთ ქუთაისის საკრებულოს თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელი ბატონი ირაკლი შენგელია, რომელსაც აქვე მივესალმები. ბატონო ირაკლი, საღამომშვიდობის, ძალიან დიდი მადლობა და მოხარული ვარ, რომ გვეწვიეთ. მოგესალმებით, მინდა მადლობა გადაგიხადოთ სტუდიაში მოწვევისთვის, მინდა მივესალმოთ ერთ მაყურებელს. ძალიან დიდი მადლობა, რაღაც ხანგრძლივი პაუზა გამოგვივიდა, ხო? გასულ სეზონს თუ გადავავლებთ თვალს, ხანგრძლივი პაუზა გავიდა, ფაქტიურად ერთი წელიც, ხო? მით უმეტეს ახალი წელი გავიარეთ, ასე რომ იმც დავიტოვებ, აი ამ სეზონზე უცებ სეზონში ვითანამშრომლებ და უკაცრავად რო ზედმეტად კომფორტული გარემო ვერ დაგახვედრათ, როგორც თავად ხართ მომწრე, ელექტროენერგია არ მეწოდება რუსთაველის ქუჩას, ასე რომ ესე მოკრძალებული განათებით მოგვიწევს ეთერი, მაგრამ პასუხისმგებლობა წამყვანის ტელევიზიის და თქვენი მხრიდან ესე ვერ ჩაივიდა უგულისყოროთ და ძალიან დიდი მადლობა და უკაცრავად რო ესეთი გარემო შეგმასპინძლობთ, ბატონო ირაკლი. მაშინ სასაუბრო ძალიან ბევრი, ალბათ დამეთანხმებით, ხო? რა თქმა უნდა, პირველ რიგში მინდა დავიწყო გადაცემა, რა თქმა უნდა, აი ამ პერიოდის განმავლობაში ის გამოწვევა, რომელიც ჩვენი ქვეყნის წინაშე დგას, ეს გახლავთ ის ეპიდემია, რომელიც მსოფლიო მასშტაბით ვრცელდება და შესაბამისად ჩვენი ქვეყანაც დგას აი ამ საფრთხის წინაშე, თუმცა მინდა გითხრათ, რომ პირველ რიგში რა თქმა უნდა, ყველა იმ ადამიანს, რომელიც აქტიურად არის ჩართული აი ამ პათოლოგიის გავრცელების პრევენციის, ასე რომ ვთქვათ, მიმართულებით, ეს ეხება სამედიცინო საზოგადოების წარმომადგენლებს, ექიმებს, რომელიც 24 საათის განმავლობაში პრაქტიკულად დაუღალავად შრომობენ იმისათვის, რომ ჩვენი მოქალაქეების ჯანმრთელობა გაუმჯობესდეს, მათთვის ის სერვისები, რომელიც არსებობს ქვეყანაში, იყოს ხელმისაწვდომი და რაც თქმა უნდა იყოს ეფექტური და ყველასათვის, ასე რომ ვთქვათ, დამოკიდებულებით ნაწილში ხელმისაწვდომი. ასევე მინდა განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო იმ ადამიანებს, რომელიც ეპით თვალსაზრისით საზოგადოებრივი ჯანდაცვის ორგანიზაციებს, რომელიც ასევე აქტიურად მუშაობენ აი ამ ეპიდემიის გავრცელების პრევენციის მიმართულებით და რა თქმა უნდა, ეს პროცესი არის რთული, ეს პროცესი არის გამოწვევა, ეს არ არის მხოლოდ ერთი მიმართულების საქმე, ეს კონკრეტულად შეეხება ჯანდაცვის ორგანიზაციას, ეს არის მულტიპროფილური საქმე, როდესაც საქმე ეხება დაავადების პრევენციას და მისი გავრცელების წინააღმდეგ ბრძოლას. თუმცა ჩვენი ქვეყანა ეფექტურად აი ამ პერიოდის განმავლობაში ახდენს ამ პროცესის პრევენციას, მართვას და ეს რა თქმა უნდა დამსახურებაა პირველ რიგში იმ ადამიანების, რომელიც 24 საათის განმავლობაში ემსახურებიან ჩვენი ქვეყნის ჯანმრთელობას. ჩვენ ქვეყანას აქვს, ერთსაც დავამატებ, ჩვენ ქვეყანას ნამდვილად აქვს ის შესაძლებლობა, რომელიც ლუგარის ლაბორატორიის სახით არსებობს, ეს არის დიდი წარმატება, რომელიც წარმატება და ერთდროულად შესაძლებლობა, რომელიც არაერთი თუნდაც ჩვენი ოკუპანტის ქვეყნის მხრიდან არაერთხელ განხდარა რაღაც პროპაგანდის და დამატებითი დესტრუქციული ინსინუაციის საგანი, თუმცა ჩვენ ხედავთ, თუ რამდენად ეფექტურად ახდენს ამ პროცესის მართვას თუნდაც ეს ლაბორატორია, რომელიც ქვეყანაში არსებობს. ბატონო ირაკლი, როცა საუბრობთ სახელმწიფოს მხრიდან პრევენციულ ზომებზე, გადაცემის პირველი ნაწილის სტუმარმა, ბატონმა გიგაშუშანი ამისაუბრა, რომ სადეზინფექციო სამუშაოების განხორციელება, ჩატარება მისასამებელია სკოლებსა და ბაღებში, თუმცა სატრანსპორტო საშუალებებში ეს არის უშუალოდ მხოლოდ რეკომენდაციის სახით შემოიფარგლა სახელმწიფო და ამ შემთხვევაში ეს პროცესი უმართავია, რა ხდება ამ კუთხეზე? რეგიონის მასშტაბით, ისევე როგორც ქალაქის მასშტაბით არსებობდა რამოდენიმე ფორმატი, რომლის მეშვეობითაც გამართა რამოდენიმე შეხვედრა, მათ შორის სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებების ხელმძღვანელებთან, ასევე სკოლების ხელმძღვანელებთან, შესაბამისად დაიგეგმა მთელი რიგი ღონისძიებები, რომელიც ამ ხნის განმავლობაში ხორციელდება ქალაქის მასშტაბით და ქვეყნის მასშტაბით. რა თქმა უნდა, იმ პროცესმა, რომელიც დღესაც უნდა ქვეყნის მასშტაბით და კონკრეტულად ქალაქის მასშტაბით მიმდინარეობს, მაღალი შეფასება მიიღო, მათ შორის მსოფლიო ჯანმრთელობის ორგანიზაციიდან და ქვეყნის მზაობა ამ პროცესის პრევენციის მიმართულებით განსაკუთრებულად შეაფასა, ასევე დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებმაც განსაკუთრებით აღნიშნეს ქვეყნის ძალისხმევა ამ პროცესის დაძლევის მიმართულებით. თუმცა სატრანსპორტო საშუალებები, კონკრეტული გადამზიდავები არის კერძო კომპანიები, რომელიც ახსენენ შესაბამისად ოპერირებას ქალაქის მასშტაბით, მათთან ქალაქის მერს და ქალაქის ვიცე-მერს, შესაბამის ორგანიზაციასთან ერთად, ეს არის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ორგანიზაციასთან ერთად, მათ შორის საქალაქო სამსახურთან ერთად,
ქონდა შეხვედრა, მიეცათ მითითებები, მიეცათ შესაბამისი ასე ვთქვათ პრევენციული გაღონისძიებების, გასატარებელი ღონისძიებების ნუსხა და გაიდლაინები, გზამკვლევები. შესაბამისად ეს პროცესი, რა თქმა უნდა, ზედამხედველობის მხრიდან, ქალაქის ზედამხედველობის სამსახურის მხრიდან აუცილებლად იქნება ადმინისტრირებული და შესაბამისად გაკონტროლდება ის პროცესი, რაც ახლა ამ ეტაპზე მიმდინარეობს ქალაქის ტრანსპორტის მიმართულებით. აქვე მინდა დავამატო, რომ აუცილებელია იმ რეკომენდაციის მოსახლეობას, საზოგადოებას, სწორედ კონდეს გაანალიზებული ის პროცესი, რომელიც ეხება უშუალოდ იმ რეკომენდაციას, რომელსაც იძლევა მსოფლიო ჯანმრთელობის ორგანიზაცია, ესევე საქართველოს საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრი და შესაბამისად ჩვენ ერთად ეს კიდე ერთხელ მოგახსენებთ, რომ არ არის მხოლოდ მხოლოდ რომელიმე კონკრეტული სახელმწიფო უწყების გასამართი ღონისძიება, ამ პროცესში უნდა ჩაერთოს როგორც საზოგადოების ნაწილი, ასევე ის ორგანიზაციები, რომელიც უშუალოდ პასუხისმგებელია ამ პროცესებს. ბატონო ირაკლი, თქვენს ბრძანეს და ალბათ ვჯერდებით, რომ კორონავირუსი მხოლოდ საქართველოს გამოწვევა არ არის. თუმცა, როგორ აისახება ეს, რა ასახვას პოვებს და ასახვა პოვ ალბათ ხო ჩვენს ეკონომიკაზე, ტურიზმზე, რომელიც უშუალოდ ეკონომიკაზე არის პასუხისმგებელია, ამ კუთხით რა სამოქმედო გეგმა აქვს ხელისუფლებას? რა თქმა უნდა, ეს ეკონომიკური ზარალი მსოფლიო მასშტაბით უკვე, ასე რომ ვთქვათ, დათვლა, მათ შორის ბლუმბერგმა გამოაქვეყნა ბოლო მონაცემები, რომელიც გარკვეულწილად საფონდო ბირჟებზე რყევით ნაწილს ეხება, თუმცა ქვეყანას, რა თქმა უნდა, ყველა ქვეყანას, მათ შორის არის რისკი გამოწვევა ეკონომიკის მიმართულებით. ამ მხრივ ჩვენი ქვეყანა, რა თქმა უნდა, პირველი პრიორიტეტიდან გამომდინარე, ესე ტურიზმის სექტორი ჩვენთვის არის მნიშვნელოვანი, შესაბამისად ტურიზმის სექტორს აქვს გარკვეული გამოწვევები, რომელსაც ქვეყანა სახელმწიფოს მხრიდან შესაბამისი რეაგირება სჭირდება. როგორც ვიცი, ეკონომიკის მინისტრმა კონკრეტულ ჯგუფთან ერთად და მათ შორის აი მულტიორგანული საბჭოს ფორმატში, რომელიც პრემიერ მინისტრის ხელმძღვანელობით არის შექმნილი, ამაზე მიმდინარეობდა მსჯელობა, მათ შორის მთავრობის ხმამაზე დაიგეგმა კონკრეტული ღონისძიებები, რომელიც გარკვეულ ტიპის ინტერვენციებს სახელმწიფოს მხრიდან განახორციელებს იმ სექტორში, რომელიც უშუალოდ ეხება ტურიზმს. ანუ ფიქრობთ, რომ ამ შემთხვევაში მათ საგანგაშო სიტუაცია არა? რა თქმა უნდა, საგანგაშო სიტუაცია ამ მხრივ არ არსებობს. არსებობს რისკები, რომელიც სახელმწიფოს მხრიდან არის სწორად შეფასებული. ამ შემთხვევაში მოქმედებს ეკონომიკის სამინისტრო, ამაში ერთვება შესაბამისი სტრუქტურები, მათ შორის ტურიზმის დეპარტამენტი. მათ შორის ტურიზმის დეპარტამენტს აქტიურად ჰქონდა შეხვედრები, აი პუშინ მაგალითად იყო ტურიზმის სექტორთან შეხვედრა, რომელიც ეკონომიკის სამინისტროში, რომელმაც განიხილა ის რისკები, ის შესაძლო რისკები, რომელიც ამ სექტორს აქვს და შესაბამისად დაიგეგმა ის ღონისძიებები, რომელიც სახელმწიფოს მხრიდან გახორციელდება. ბატონო ირაკლი, გადაცემის დასაწყისში აღნიშნეთ, რომ საკმაოდ ხანგრძლივი პაუზა გამოგვივიდა, ასე რომ ამ თუ იმ საკითხზე თქვენი დამოკიდებულება ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ამ სივრცეში არ გაჟღერებულა. მოდით გავიხსენოთ ერთ-ერთი დაპირება, რომელიც გავრილოვის ღამეს მოყვა, ხო ეს იყო პროპორციული საარჩევნო სისტემა და შემდგომ უკვე ძალიან კარგად ცით განვითარებული მომენტი. თქვენი დამოკიდებულება გვაინტერესებს. ოპოზიციური სპექტრი, რომელიც გადაცემის ხშირი სტუმარია და არ მხოლოდ ისინი უბრალოდ რიგითი მოქალაქეები, თან ხვდებიან, რომ ეს იყო ეგრეთ წოდებული გადაგდება, ბრწყალებში ჩავსვათეს შეფასება ხელისუფლების მხრიდან. ეს პოლიტიკური ოპოზიციის შეფასებაა, შესაბამისად მათ შეფასებების ნაწილში ვერ შევა, თუმცა დღესაც არსებობს აქტიური დიალოგის რეჟიმი, სადაც მონაწილეობს ოპოზიცია და სამთავრობო სექტორი. ამ პროცესში ჩართულ მედიაციას ასრულებს საერთაშორისო ორგანიზაცია, ორგანიზაციები, მათ შორის დიპლომატიური კორპუსი. ეს დიალოგი გრძელდება. ამ დიალოგის ფორმატის ზუსტად მნიშვნელობა განისაზღვრება იმით, რომ მიღწეული იქნას სახელმწიფოს და ხელისუფლების მხრიდან ის შესაძლო შედეგი, რომელიც ოპტიმალური იქნება ჩვენი საზოგადოებისთვის, ოპტიმალური იქნება მოსახლეობისთვის და შესაბამისად გახორციელდება იმ ტიპის რეფორმა, რომელიც ერთდროულად, რა თქმა უნდა, წარმოადგენს ჩვენი მოსახლეობის მოთხოვნას, ის რომ საქართველოს წარმომადგენლობით ორგანოში, მთავარ რგოლში, კონსტიტუციურად, ეს არის საქართველოს პარლამენტში, სწორად იქნას და მართებულად იქნას ასახული ყველა იმ ადამიანის პოზიცია, რომელიც უშუალოდ ყველა იმ პარტიის პოზიცია, რომელიც მოსახლეობის პოზიცია, რომელსაც ასახავს ის პარტიები, რომელიც წარმოადგენილი შეიძლება იყვნენ საპარლამენტო არჩევნების დროს. შესაბამისად ეს დისკუსია ეხლაც გრძელდება და იმედოვნებს, რა თქმა უნდა, მოსახლეობის და ჩვენი ქვეყნის სასარგებლოდ ეს პროცესი დასრულდება და შესაბამისად მივიღებთ იმ დემოკრატიულ, რა თქმა უნდა, ღირებულებებზე დაფუძნებულ საარჩევნო სისტემას, რომელიც უზრუნველყოფს ჩვენი ხმის
აბსოლუტურად სწორად ასახავს საქართველოს წარმომადგენლობით ორგანოს. თუმცა როგორ ფიქრობთ, იყო რამდენად მნიშვნელოვანი იყო პროპორციული საარჩევნო სისტემა? ამაზე ბევრი დისკუსია არსებობს, რა ტიპის, თქვა, საარჩევნო სისტემა შეიძლება და ყოფილიყო ქვეყანაში, თუმცა ფიქრობთ, რომ ის სისტემა, რომელიც დღემდე არსებობს, ეს არის შერეული ტიპის სისტემა, მათ შორის მე ადგილობრივ დონეზე საკრებულოს წარმომადგენლობითი ორგანო არის ზუსტად ამ ტიპის შერეული სისტემით არჩეული, მე წარმოვადგენ ერთ-ერთი უბნის სამაჟორიტარო ოლქს, შესაბამისად ფიქრობ, რომ ეს პროცესი, რა თქმა უნდა, არის დემოკრატიის ნაწილი, ეს გადაწყვეტილებები უნდა მიიღებოდეს დიალოგის და კონსენსუსის გზით, შესაბამისად ამ პროცესს ჩვენ ახლა წვედავთ, რომელიც მიმდინარეობს, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, დიპლომატიური კორპუსის ჩართულობით და შესაბამისად ის გადაწყვეტილება, რომელიც მოსახლეობას აინტერესებს, აუცილებლად იქნება მიღებული. თუმცა ეს ვადები რომ გვიცხოთ, მაგალითად ხელისუფლების კონკრეტულ ნაწილში არსებობს მოსაზრება, რომ ოპოზიციას არ სურს შეთანხმებები და ჭიანურდება ეს რო ხელოვნურად. კი, მე როგორც ვიცი, ამ არსებობს კონკრეტული ვარდა, თუ რამდენი უნდა იქნეს ინიცირებული კონკრეტული კანონ პროექტი, რომელიც ეხება საარჩევნო სისტემის რეფორმას, შესაბამისად ეს ვადები იქნება დაცული. მოდი ჩავაფასოთ ზოგადად ქართული ოცნების მართველობა. ანუ ამ წლებს თუ გადავხედავთ იმ პროცესებში, რაშიც ხართ ჩართული, მოდი შეგეძლოთ დაგვისახელოთ აი წარმატებები, წარმატებული რეფორმები, რა გაუმჯობესთ ან როგორ ფიქრობთ, რა არის ახლა ჩვენი მთავარი გამოწვევა კორონავირუსის გარდა ბატონო? ზოგადი პოლიტიკის ნაწილში, რა თქმა უნდა, ქვეყანა ჩვენ ყველაფერს შედარებითია და შევადარებთ აი ამ წლების განმავლობაში გატარებული რეფორმას ქართული ოცნების მხრიდან. ეს რეფორმა ეხება ჯანდაცვის სექტორს, ეს ეხება ინფრასტრუქტურის ნაწილს. ჩვენ ხედავთ, რომ ჯანდაცვის სექტორში აი ამ რეფორმებმა, რომელიც ამ წლების განმავლობაში განხორციელდა, პირდაპირ ასახვა ყოლა მოსახლეობის ჯანმრთელობის ხელმისაწვდომობაზე, შესაბამისად მოსახლეობას ჰქონდა ბევრი საშუალება, რომელიც უშუალოდ სახელმწიფოს მხრიდან არის შეთავაზებული, ეს არის რესურსების, ჯანდაცვის რესურსების მხრივ. ვხედავთ, რომ საყოველთაო ჯანდაცვის ნაწილში უფრო მეტად ეფექტური გახდა ხელმისაწვდომობის პროცესი ჯანდაცვის და ამ მხრივ ოპერირებს რამოდენიმე ჰოსპიტალი, რომელიც კონკრეტულად აძლევს იმ სერვისებს, რომელიც ქვეყანაში არსებობს. შესაბამისად მოსახლეობას ამ მხრივ ეს რეფორმა ნამდვილად მნიშვნელოვანი იყო ქვეყნისთვის. მე ასევე მინდა ინფრასტრუქტურის ნაწილში ვისაუბრო, დღესაც აქტიურად მიმდინარეობს ინფრასტრუქტურის განვითარება ქვეყნისთვის, რაც მნიშვნელოვანია. ჩვენ ხედავთ თუნდაც ქუთაისი-თბილისის დამაკავშირებელ მონაკვეთს, რომელზეც აქტიურად მიდის მშენებლობა, ეს არის რეკორდის უღელტეხილის ნაწილი, ეს არის მნიშვნელოვანი პროექტი. ასევე მინდა ის რეფორმა, რომელიც უშუალოდ ეხება მოსახლეობის ინტერესების გათვალისწინებას, ეს არის თუნდაც წყლის პროექტი, წყლის მომარაგების პროექტი, რომელიც ჩვენს ქალაქს ასევე მწვავედ ჰქონდა წლების განმავლობაში და ჩვენ ვიცით, რომ წყლის ხარისხით უკმაყოფილო ამ პერიოდის განმავლობაში უკვე ეს ფაზა დასკვნით ეტაპზეა და მოსახლეობა მიიღებს 24 საათიან წყალმომარაგებას. ასევე მნიშვნელოვანია დეცენტრალიზაციისკენ გადადგმული ნაბიჯები, რომელიც უშუალოდ ეხებოდა თუნდაც ფისკალურ ნაწილს, როდესაც უკვე თვითმართველ ორგანოებს იმაზე მეტი თანხა და დარჩა დღეების შემოსავლიდან, რომელიც შებოდა აქამდე და შესაბამისად უფრო მეტად პროგნოზირებადი გახდა ბიუჯეტირების პროცესი თვითმართველი ორგანოისთვის, კონკრეტულად თვითმართველი ქალაქებისთვის. შესაბამისად ესეც ის ნაწილია, რომელიც უშუალოდ იმ სტრატეგიებით ხორციელდება, რომელიც დაანონსებულია ქართული ოცნების მხრიდან და ეს ეხება თუნდაც დეცენტრალიზაციის მიმართულებას, ეს ეხება ჯანდაცვის და სოციალურ სექტორს და ეს ეხება თუნდაც ინფრასტრუქტურის სექტორს. მე ჩამოგვითვალეთ რამოდენიმე მაგალითი, ეს რაც შეეხება ქვეყნის მასშტაბით. მნიშვნელოვანია ჩვენი ქალაქის დონეზე ასევე ის პრიორიტეტები, რომელიც ჩვენს მართლობას გააჩნია ადგილობრივ დონეზე საკრებულოსაც, აქვს გააჩნია თავისი პრიორიტეტები. პირველ რიგში ეს არის ღიაობა, ამერიშვალდებულება და მოქალაქეთა ჩართულობა. შესაბამისად ადგილობრივ თვითმართველობაშიც არსებობს ის მიმართულებები, რომელსაც ჩვენს განსაკუთრებულ პრიორიტეტებს ვანიჭებთ. ეს არის ჯანდაცვა, სოციალური მიმართულება, ეს არის ინფრასტრუქტურის ნაწილი. ჩვენ ვიცით, რომ ჯანდაცვის ნაწილში 21 პროექტი არსებობს დღესაც, ეს ეხება უშუალოდ
გადაუდებელი დახმარების პროექტს, ეს ეხება თუნდაც აუტისტურ სპექტრს, რომელშიც ადგილობრივი თვითმმართველობა შედის როგორც რგოლი დაფინანსებაში, ეს ეხება თუნდაც მრავალშვილიანი დახმარების, მრავალშვილიანი დედების დახმარების პროგრამას, ეს არის გადაუდებელი რეაგირების პროგრამა, რომელიც უშუალოდ მოსახლეობის ინტერესებს პასუხობს, ეს არის ადგილობრივი მეწარმეების დახალისება, რომელიც მრავალშვილიანი დედების ადგილობრივი მეწარმეების წახალისება ამ მხრივ და შესაბამისად მათ კონკრეტული საშუალებები შეექმნათ იმისათვის, რომ განვითარებიათ თავისი ბიზნესები, შეეძინათ ეს ქალთა ფონდის დახმარებით მოხდა ეს ასე რომ ვთქვათ პროგრამის განხორციელება. ინფრასტრუქტურულ ნაწილს რაც შეეხება, ჩვენ ვიცით, რომ ქალაქის პრაქტიკულად ყველა ცენტრალური, უმეტესი ცენტრალური ნაწილი რეაბილიტირებული იქნა სრულად. დღესაც მიდის რამოდენიმე ქუჩაზე რეაბილიტაცია და რაც აღსანიშნავია, მნიშვნელოვანი იყო, რომ ადგილობრივი ბიუჯეტის მიერ მობილიზებული თანხა, რომელიც ეხებოდა კონკრეტულად რეგიონიდან, რეგიონალური განვითარების ფონდიდან მოზიდულ თანხებს, ამის 80% უკვე იანვრის თვეში, ასე რომ ვთქვათ, მიმართული იყო იმ კონკრეტულ პროექტებზე, რომელიც ადგილობრივი თვითმმართველობას ჰქონდა დაანონსებული და შესაბამისად უკვე გამოცხადებული იყო ტენდერი აი ამ მშენებლობებზე. ეს ეხება საგზაო ინფრასტრუქტურას, ეს ეხება ასევე ჯანდაცვის სექტორის აღწერილი და მეოთხე პოლიტკლინიკის მაგალითად რეაბილიტაციის პროცესს, რომელიც ასევე კონკრეტული საშუალება ადგილობრივი მოსახლეობისთვის მიიღონ ჯანდაცვის სერვისები და ესევე რაც მნიშვნელოვანია იმ სივრცეების მოწყობას ქალაქის მასშტაბზე, რომელიც უშუალოდ ეხება თქვენ ყველა მოქალაქეს, ეს არის სკვერების და ტურისტული ატრაქციების მოწყობა, დაიწყო ვიციტის პროცესი, რომელიც უშუალოდ გულისხმობს რიონის პირასახლების რეაბილიტაციას. ამ პროექტში უკვე ჩადებულია თანხა, შესაბამისად პროექტირება უკვე დასრულებულია და ეს პროცესი, რა თქმა უნდა, იქნება შეუქცევადი და შესაბამისად ჩვენ რამოდენიმე წელში მივიღებთ იმ მნიშვნელოვან ტურისტულ ატრაქციას, რომელიც ეხება უშუალოდ არამარტო ტურისტულ, არამედ ინფრასტრუქტურულად გამართულ სივრცეს, რომელიც უშუალოდ, რა თქმა უნდა, ასე ვთქვათ, სავიზიტო ბარათი იქნება ქალაქის, ჩვენი ქალაქის. ბატონო ირაკლი, თუმცა უმუშევრობა, მიგრაცია, ეს კვლავ გამოწვევად რჩება. აი ამ კუთხით რა ქმედითი ნაბიჯები გაქვთ? ან რაში მდგომარეობს თქვენი სტრატეგია, როგორ უნდა შემცირდეს მიგრაცია? რა თქმა უნდა, მიგრაცია და სოციალური საკითხი პირდაპირ დაკავშირებულია ქვეყნის ეკონომიკის განვითარებასთან. ქვეყნის ეკონომიკას, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ამითარებს პირდაპირ პროპორციულად ბიზნესი და ამ შემთხვევაში სახელმწიფო აბსოლუტურად აქტიური უნდა იყოს იმ პროცესებში, რომელიც უშუალოდ ეხება ბიზნესის მხარდაჭერას. ჩვენი ქალაქის მაგალითზე რო ვისაუბროთ, ჩვენ ქალაქს გააჩნია განსაკუთრებული ამხრივ ის მნიშვნელოვანი მიმართულებები, რომელიც უშუალოდ პასუხობს ბიზნესის ინტერესებს. ეს არის თავისუფალი ინდუსტრიული ზონის სახით, რომელშიც რამოდენიმე ბიზნესი ოპერირებს უკვე, ეს არის თქვათ მზის პანელების მწარმოებელი ქარხანა, ასევე გახლავთ წყლის ტუმბოების მწარმოებელი ქარხანა, რომელიც უშუალოდ ეს პროცესები, რა თქმა უნდა, პირდაპირ აისახება მოსახლეობის დასაქმებაზე და შესაბამისად მას შემოსავალზე. ასევე, რა თქმა უნდა, ქალაქის პრიორიტეტულ ნაწილს წარმოადგენს, რა თქმა უნდა, ტურისტული სექტორი. ჩვენ ამ მხრივაც ვხედავთ, რომ ტურისტული სექტორი ქალაქის მასშტაბით ვითარდება. ჩვენ გვაქვს რამოდენიმე, თქვათ, ის ობიექტი, რომელიც უშუალოდ პასუხობს ტურისტულ სექტორს, ეს ეხება სასტუმრო ბიზნესს, ეს ეხება, თქვათ, საკვები ობიექტების განვითარებას. და ჩვენ ხედავთ, რომ ქალაქში ამ მხრივ ნამდვილად არის ძვრები და ის სერვისები, რომელიც მიმართება ამ მიმართულებით, ნამდვილად პასუხობს იმ მოთხოვნებს, რომელიც ჩვენ მოსახლეობას გვაქვს და ასევე ტურისტებს, რომელიც შემოდის ქალაქში. ჩვენ ასევე გვაქვს ის მნიშვნელოვანი ძვრები, რომელიც უშუალოდ აისახება ტურისტს, ეს არის აეროპორტის ტერმინალის მშენებლობა. იცით, რომ იმ ფრენებთან მიმართებაში დაემატა ფრენები, შემოვიდა ავიოკომპანიები, გაიზარდა ასევე მგზავრთა ნაკადი, შესაბამისად გახდა საჭიროება იმისათვის, რომ აეროპორტის მოცულობა გაზრდილიყო და შესაბამისად დაიწყო ხელისუფლების მხრიდან კონკრეტული ინვესტიცია ამ მიმართულებით და მივიღეთ გაფართოვებული აეროპორტი, რომელიც მგზავრთა ნაკადის მომსახურების სერვის 1-2-ად გააუმჯობესებს.
ბატონო ირაკლი, იმაში რომ ცოცხალობთ ქუთაისის რეალობაზე, უკვე ოფიციალურად გაჟღერდა ინფორმაცია პარლამენტის შენობის გაყიდვასთან დაკავშირებით. ანუ თქვენი ინტერესები, ქართული ოცნების ინტერესი როგორ იკვეთება? უნდა იყოს თუ არა ქუთაისის საპარლამენტო დედაქალაქი? თუ ჩაანაცვლებს მას ტექნოლოგიური უნივერსიტეტი და რეაბილიტირებული წყალდობა, რომელიც დაანონსდა? მე ვფიქრობ, ის პროექტები, რომელიც რეგიონის მასშტაბით არსებობს, უშუალო წყალდოს მიმართულებით, უნდაც ტექნოლოგიური უნივერსიტეტიც. პირველ რიგში მოდი ამას რო თავი გავანებოთ, რა თქმა უნდა კონკრეტულ კითხვას მინდა პასუხი გავცე. ჩემი დამოკიდებულება, პირადი დამოკიდებულება და არაერთხელ გამიკეთები ამ საკითხთან დაკავშირებით ჩემი პოზიცია და გამიჟღერებია, რომ როგორც ქუთაისელი, როგორც მოქალაქე, რა თქმა უნდა იმ სტატუსს, რომელიც ქალაქს ჰქონდა, ეს არის საპარლამენტო დედაქალაქის სტატუსი, რა თქმა უნდა ჩემი პოზიციიდან გამომდინარე აბსოლუტურად ვემხრობი. თუმცა ქართულმა უცნებამ ამ შემთხვევაში მიიღო ის გადაწყვეტილება, ქვეყნის კონსტიტუციიდან გამომდინარე და არგუმენტი ნათელია, რომ ფიქრობ, რომ ცენტრალური ის ორგანო, რომელიც კონსტიტუციურად უმაღლესია და ჩვენ ვართ საპარლამენტო რესპუბლიკა, ამჟამად არსებობს ქალაქის ქვეყნის დედაქალაქში, შესაბამისად ეს არგუმენტი ნამდვილად წარმოადგენდა გარკვეულწილად მნიშვნელოვანს. თუმცა რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ქალაქისთვის ნამდვილად მნიშვნელოვანი იყო და ეს იყო, ეს არის არაჩემი, არამედ ქუთაისელების პოზიცია. შესაბამისად ეს პოზიციაც აბსოლუტურად მაშინ, როდესაც ეს საკითხი მიიღებოდა ჩვენმა მაჟორიტარმა დეპუტატებმაც, გამოხატეს ბატონმა გენადიმ და ბატონმა დიმიტრიმ და შესაბამისად მას წინააღმდეგ მიცენხვა. ადგილობრივ თვითმმართველობას აქ კომპეტენციით ნამდვილად არ ჰქონდა რაიმე პროცესში უშუალოდ ასე ინდიკატორის ფუნქცია, თუმცა რა თქმა უნდა მე მესმის კიდევ ერთხელ ვიმეორებ მოსახლეობის პოზიცია. და რაც შეეხება ახლა ამ შენობის, რა თქმა უნდა ჩემთვის ალბათ გასაგებია ის პროცესი, რომელიც მოსახლეობას, თუმცა ფუნქციოდ ამ შენობის დატოვება ნამდვილად არ შეიძლება და ამ ფუნქციას კარგი იქნება თუ უმოკლეს დროში მიეცემა გარკვეული დატვირთვა, რომელიც უპასუხებს უშუალოდ თუნდაც ჩვენს ინტერესებს. რაც შეეხება ჩვენს ქალაქს და ჩვენს ქალაქის შემდგომ განვითარებას, რა თქმა უნდა ეს პროცესი დაკავშირებულია უშუალოდ იმ ისტორიულ ფაქტორთან, რომელიც ჩვენს ქალაქს აბსოლუტურად წლების განმავლობაში ჰქონდა. ეს არის საგანმანათლებლო ცენტრი. ჩვენ ვიცით, რომ ამ სახის ინვესტიცია და ამ მასშტაბის ინვესტიცია კერძოდ განათლების სექტორში ნამდვილად პრეცედენტულია, არამარტო ჩვენი ქვეყნისთვის, არამედ რეგიონისთვის. დაახლოებით მილიარდიანი ინვესტიცია ხორციელდება განათლების სექტორში და ჩვენ ვიცით, ეს კონკრეტული ინვესტიცია მიმართულია ქუთაისის საერთაშორისო ტექნოლოგიურ უნივერსიტეტთან და ჩვენ ვიცით, რომ ეს მშენებლობა აქტიურად მიმდინარეობს. შესაბამისად მე ვფიქრობ, რომ აი მხრივ ქალაქს უფრო გარკვეული დატვირთვა მიეცემა და რა თქმა უნდა ის პროცესი, რომელიც უშუალოდ ამ პროცესის თანდევი იქნება, ეს იქნება სტუდენტების ჩამოსვლა ქალაქში, ნამდვილად გააქტიურებს ქვეყნის და გააჯანსაღებს როგორც ქვეყნის, ასევე კონკრეტულად ქალაქის ეკონომიკას და რა თქმა უნდა ეს ჩვენი ქალაქისთვის გარკვეულად ის ისტორიული მნიშვნელობის დაბრუნების ნაწილია, რომელიც წლების საუკუნეების განმავლობაში ჰქონდა. ეს არის უშუალოდ განათლების მნიშვნელობის წამოწმება. ბატონო, ალბათ გამეთახმებით, რომ ტექნოლოგიური უნივერსიტეტი და პარლამენტი ხელს ერთიმეორეს არ უშლიდა, ხო? მე არ ვამბობ, რომ ერთმანეთს ხელს არ უშლიდა, ნამდვილად არ უშლიდა, თუმცა მე კიდევ ერთხელ ვამბობ, ამ შემთხვევაში ქალაქი არ უნდა გაჩერდეს ერთ კონკრეტულ პოზიციაზე, ქალაქი უნდა გამითარდეს და ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა ქალაქი გამითარდეს ამ მიმართულებით და ეს უშუალოდ შეეხება განათლების სექტორს. და ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა რეგიონში ჰქონდეს საუკეთესო სახის საერთაშორისო დონის ტექნოლოგიური უნივერსიტეტი, რომელიც უპასუხებს იმ საერთაშორისო მოთხოვნებს, რომელიც ნამდვილად დღეს მსოფლიოში არსებობს. ანუ ქართული ოცნების ინტერესში არ შედის აი ამ სტატუსის დაბრუნება ქუთაისისთვის, საპარლამენტო დედაქალაქის სტატუსის გულისხმობს? მე არ ვიცი კონკრეტულად რომელი ჯგუფის ინტერესში, თუნდაც ქართული ოცნების ინტერესში შედის თუ არა, თუმცა გადაწყვეტება არსებობს, რომელიც უკვე არსებობს და შესაბამისად პარლამენტი ამ ეტაპზე არის ქვეყნის დედაქალაქში. ბატონო ირაკლი, ოპოზიციური სპექტრი ძალიან ხშირად აღნიშნავს, რომ ბიძინა ივანიშვილს არ უყარს ქუთაისი და ერთგვარი შურისძიება ხოლმე მსგავსი ქმედებები. მე არ ვიცი ახლა ბიძინა ივანიშვილს ქუთაისი რამდენად არ უყარს, როდესაც მილიარდიანი ინვესტიციას აკურცელებს კონკრეტულ სექტორში, ეს ეხება განათლების სექტორს. თუმცა იგივე ტექნოლოგიური უნივერსიტეტს თუ მაშინ, როდესაც არ გიყვართ კონკრეტული ქალაქი, თქვენ ალბათ იმ ქალაქში არც
ვიზიტს განახორციელებ და არც კონკრეტულად თქვა გარკვეულ ინვესტიციას არ ჩადებთ. ეს ორჯერ 2-4. შესაბამისად, იმ შემთხვევაში, როდესაც ამხელა სახის ინვესტიცია მიმართულია კონკრეტულ სექტორზე, ეს არის განათლების სექტორი, მე ნამდვილად ვერ შევარმარხ შეფასებაში, რომ კონკრეტულ ადამიანს ალბათ იმ გადაწყვეტილებით, რომელიც გულისხმობს ამ სექტორის განვითარებას, არ უყვარდეს ეს ქალაქი. ბატონო ირაკლი, ამ მომრჩევლებთან რამდენად ახლოს ხართ ზოგადად? მათი განწყობები რამდენად იცით და როგორ ფიქრობთ, რამდენად კმაყოფილნი არიან ისინი თქვენი მარკა? მე ვახსენე გადაცემის მსვლელობისაც, რომ ადგილობრივი თვითმმართველობის, ისევე როგორც ხელისუფლების მთავარი პრიორიტეტები და ჩვენი საკრებულოს პრიორიტეტი, ეს არის ღიაობა, ანგარიშვალდებულება და მოქალაქეთა ჩართულობა, ზუსტად ამ პრინციპებიდან გამომდინარე, სულ რამოდენიმე დღის უკან ჩვენ წარმოადგენთ საკრებულოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სტრატეგია, რომელშიც მოცულია ზუსტად ის მიზნები და ის ამოცანები, რომელიც კონკრეტულად ამ მიმართულებების, ამ პრიორიტეტების განხორციელებას შეუწყობს ხელს და შესაბამისად ეს სტრატეგია მოიცავს თავის მიზნებს, ამოცანებს, რომელიც უშუალოდ უპასუხებს და მოახდენს ამ საკრებულოს, როგორც ინსტიტუციურ, ასევე უკვე მიზანმიმართულ სტრატეგიაზე ორიენტირებულ პროცესებს, რომელიც უზრუნველყოფს თუნდაც მოსახლეობასთან ურთიერთობის გაუმჯობესებას, მათ ჩართულობას გადაწყვეტილების მიღების პროცესში. აქვე მნიშვნელოვანია მედიის როლი და ამ სტრატეგიის მნიშვნელოვანი ნაწილი ეთმობა მედიასთან კომუნიკაციას და მათ ჩართულობას. რა თქმა უნდა, მედია წარმოადგენს ერთ-ერთ მნიშვნელოვან გოლს საზოგადოების ინფორმირების მიმართულებით და შესაბამისად სახელმწიფო სტრუქტურებს, განსაკუთრებით ადგილობრივ თვითმმართველობას, რა თქმა უნდა ქონდეს კონკრეტული გეგმა, თუ რა მხრივ განახორციელებს თავის აქტივობებს და შესაბამისად მიზანმიმართულ ქმედებებს, თუნდაც მედიასთან დამოკიდებულებების მიმართულებაში. ასევე მედიას, გარდა იმისა, რომ ხელისუფლების მხრივ აქვს თავისი დამოკიდებულებები, ასევე მედია უზრუნველყოფს ხელისუფლების გამჭვირვალობის პროცესს, ამ შემთხვევაში ადგილობრივი ხელისუფლების გამჭვირვალობის პროცესს და ეს, რა თქმა უნდა, არსებობს ორმხრივი ინტერესების შესაბამისად და შესაბამისად ეს პროცესი, რა თქმა უნდა, უკვე უშუალოდ აისახება მოსახლეობის ინტერესებს. ბატონო ირაკლი, საკრებულო გავაჟღერეთ და უცებ თუ ვისაუბროთ ეგრეთ წოდებულ ბოიკოტის რეჟიმზე. კვლავ ოპოზიციურის პროექტს გულისხმობ და არერთგზის საკრებულო სტამებს ბოლო პერიოდში ვესწრები, იცით ძალიან კარგად, არერთგზის გაჟღერდა, რომ ესენი არიან დესტრუქციული ძალები, იყო აქციები და ალბათ ადევნოდით ხოლმე ფალკორს დაპირისპირებები და ოპოზიცია არ ესწრებოდა მაშინ, როცა მტკიცდებოდა ქალაქის ბიუჯეტი და უპასუხისმგებლობაშიც დაადანაშაულეს. ანუ როგორ შეაფასებთ თქვენ და რა სამსახურება როგორ პოლიტიკურ შეფასებაში ოპოზიციის ქმედებების? მე ხა ნამდვილად ვერ შევხვალ, თუმცა მინდა საზოგადოებას მიმართო, ეს არის კონკრეტულად საზოგადოების და მოსახლეობის შეფასებელი და ისინი აუცილებლად მიიღებენ გადაწყვეტილებას. იქედან გამომდინარე, თუ რამდენად პასუხობენ მათ მომთხოვნებს თუნდაც ოპოზიციური ჯგუფი და ეს გადაწყვეტილება, რა თქმა უნდა, მოხდება იმ საარჩევნო ციკლის თუ საარჩევნო პროცესის დროს, როდესაც ადამიანს უშუალოდ მოქალაქეს ეძლევა საშუალება უკვე თავისთავთან თავის გადაწყვეტილებით მიიღოს კონკრეტული გადაწყვეტილება, რომელიც გულისხმობს მათი წარმომადგენლების არჩევას კონკრეტულ წარმომადგენლობით ორგანოში, იქნება თუ აღმასრულებელი. თუმცა თქვენ მაინც რას უკავშირებთ? რამ გამოიწვია ეს ბოიკოტი, როგორ ფიქრობთ? მე ვერ გეტყვით, ეს არის მათი პოლიტიკური დღისასრიგი, შესაბამისად მათი მხრიდან ეს არის მათი გადაწყვეტილება, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მე პოლიტიკური შეფასების ნაწილში ამ შემთხვევაში ვერ შევალ, თუმცა ამას, რა თქმა უნდა, შეაფასებს საზოგადოება და მოსახლეობა. ბატონო ირაკლი, არჩევნები გვიახლოვდება ხო, დრო ძალიან სწრაფად გადის. იმით დავიტოვებ, რომ პერიოდულად გვეწვევით ხოლმე ხელისუფლების წარმომადგენლები და მე მოვიხელავთ ხოლმე არსებულ მდგომარეობას, მაგრამ როგორ ფიქრობთ, აი როგორ იქნება ეს პერიოდი თქვენს მიერ გამოყენებული და ქართული ოცნების შანსები არჩევნებში? საარჩევნო პერიოდს განსაზღვრავს კონკრეტული კანონიც ამ შემთხვევაში და რა თქმა უნდა ჩვენ ნებისმიერი პოლიტიკოსი, ეს იქნება ადგილობრივი თუ არ აქვს უშუალობა, ამ პროცესში ნამდვილად ჩავერთვებით, შესაბამისი კანონის გათვალისწინებით ვიქნებით, რა თქმა უნდა, აქტიურები მათ შორის მედიასთან კომუნიკაციისას და მე ვახსენე კიდევ ერთხელ სტრატეგიული დოკუმენტი, რომლის მესამე თავისრულად ეხება მედიისა და საკრებულოს თანამშრომლობის ნაწილს და შესაბამისად, რა თქმა უნდა, ჩვენ ღია ვართ ნებისმიერ დიალოგისთვის
ღია ვართ მედიისთვის, ღია ვართ ხელმისაწვდომია საკრებულოს ნებისმიერი წევრი ყველა მოქალაქისთვის, დაინტერესებული პირისთვის და რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ ვიმეორებ ჩვენი მიზანია, რომ რაც შეიძლება მეტი 2020 წლის მიზანია, რაც შეიძლება მეტი მოქალაქე ჩაერთოს გადაწყვეტილების მიღების პროცესში. და ვიდრე დაგემშვიდობებით, როგორ ფიქრობთ, ანუ ქართული ოცნების შანსები როგორია არჩევნებში? ფიქრობ, რომ ქართული ოცნების აი ბოლო კვლევების მონაცემებით, რომელიც თუნდაც ჩატარდა ქვეყნის მასშტაბით, ქართული ოცნება არის ლიდერი ამ კვლევების მიხედვით. შესაბამისად ფიქრობთ, რომ და ასევე ის არჩევნები, რომელიც ბოლო პერიოდში, თუნდაც ჩვალედული უკანასკნელი არჩევნები ადგილობრივი ესეხება თუნდაც წყალდუბოს ოლქს, ასევე რამოდენიმე აჭარის ოლქს თუ არ ვცდები, იქაც ქართულმა ოცნებამ რა თქმა უნდა დააფიქსირა მაღალი შედეგი. შესაბამისად კიდევ ერთხელ ვიმეორებთ იმ სოციოლოგიური კვლევის მიხედვით ქართული ოცნება უდაოდ ლიდერობს და შესაბამისად ჩვენ რა თქმა უნდა მოსახლეობის, მოქალაქეების წინაშე წარუდგებით შესაბამისი პროგრამით, რომელიც აუცილებლად იქნება აგებული მოსახლეობის ინტერესებზე და შესაბამისად ჩვენ ფიქრობთ, რომ ამ მხრივ მოსახლეობა მიიღებს სწორ გადაწყვეტილებას და შესაბამისად ამ არჩევნებშიც ქართული ოცნება მიაღწევს წარმატებას. ბატონო ირაკლი, სამწუხაროდ უნდა დაგამშვიდობოთ დღეისათვის, ამოიწურა გადაცემისთვის განკუთვნილი დრო. მადლობთ, რომ გვეწვიეთ და მოხვედით და იმას დავიტოვებ, რომ ვითანამშრომლებთ და პერიოდულად გვეწვევით ხოლმე მშვიდობიან ხამეს გისურვებთ და დაგამშვიდობებით დროებით. დიდი მადლობა თქვენ. ძირფასო ტელემაყურებლობა, გადაცემის სტუმარი გახდათ ქუთაისის საკრებულოს თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელი ბატონი ირაკლი შენგელი. ასევე მშვიდობიან ღამეს გისურვებთ თქვენ და კეთილი სურვილებით ზუსტად ერთი კვირით გემშვიდობებით ნახვამდის.